როგორ უნდა გაგრძელდეს პარლამენტის საზედამხედველო ფუნქცია? Ამ საკითხზე შექმნილი სამუშაო ჯგუფი ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობს. Ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების ფარგლებში დისკუსიის საგანი თემატური ჯგუფის გაძლიერების საკითხია. Სამუშაო ჯგუფში ოპოზიციის ნაწილიც მონაწილეობს. Ჩემი პრეტენზიები შეეხება პირველ რიგში პრემიერის პარლამენტში მოსვლის, ასე ვთქვათ, ინტენსივობას. Მე ვფიქრობ, რომ პრემიერი უფრო ხშირად უნდა მოდიოდეს პარლამენტში და უფრო ხშირად უნდა აწვდიდეს პარლამენტის წევრებს ინფორმაციას. Ministris saati, რომელიც ძალიან არაფექტურია, იმიტომ რომ ministrebs აქვთ იმის საშუალება, რომ გაექცნენ კითხვებს, არ უპასუხონ კითხვებს, დააჯგუფონ კითხვები იმ დაგვარად, რომ გამოტოვონ დეპუტატების კითხვები და მე ვფიქრობ, რომ მათთან ეს პერიოდი უნდა იყოს ინტერაქციული, კითხვა-პასუხის რეჟიმში უნდა შეძლოს დეპუტატს ministrisთვის კითხვების დასმა და მაშინვე პასუხების მიღება. Ასევე მნიშვნელოვანი არის ინტერპელაციის რაოდენობის გაზრდა, მის მოქნილობის გაზრდა. Იმისთვის, რომ რეალურად პარლამენტმა შეიძინოს ის ფუნქცია, რაც ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში აქვს, ეფექტური კონტროლი აღმასრულებელ ხელისუფლებას. Ამ სამუშაო ჯგუფში განიხილება მხოლოდ ის საკითხები, რომელიც პარლამენტის რეგლამენტს ეხება. Ეს თავისთავად საინტერესო და რაღაცაგების სასარგებლო საკითხია, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან დავიწროებულია, იმიტომ რომ 12 რეკომენდაციაში საპალატო ზედამხედველობა იყო ზოგადად ნახსნები და არა პარლამენტის რეგლამენტი. Ამიტომ ჩვენი პოზიცია იყო, რომელიც ჯგუფმა ზოგადად არ გაითვალისწინა, მაგრამ ის საკითხებიც უნდა განიხილოს, რომელიც ზოგადად საპარლამენტო ზედამხედველობას აფერხებს. Ну, ჩემი პირადი ინტერესი იყო ამ შემთხვევაში პოლიტიკური მიზანი, რომ ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ნაწილი იყოს აქ, მაგალითად პარლამენტის რეგლამენტში პრობლემები საერთოდ არ არის და პრობლემი სხვა კანონებში არის, რომელიც არ გვაძლევს შესაძლებლობას პარლამენტის რეგლამენტი გამოვიყენოს. სადეპუტატო კითხვაზე არის ბევრი წუხილი კოლეგებისგან. Იგზავნება კითხვები, არ ჩანს ხოლმე პასუხები, ხშირ შემთხვევაში იგვიანებს პასუხები. ამიტომ ვფიქრობ ამ მიმართულებითაც უნდა ვფიქროთ შესაბამისი მექანიზმის მოძებნაზე, რომ მთავრობის წევრებმა იგრძნონ თავისი პასუხისგებლობა სრული მოცულობით პარლამენტის წინაშე. მინდა გითხრათ, როცა სადეპუტატო კითხვებზე საუბრობთ, აქ როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრებზე არის ხოლმე შემთხვევები პასუხის არ გაცემის. Процентებს თუ გადავხედოთ, ფაქტორით იგივეა პასუხ გაუცემელი კითხების პროცენტულობა ამ საერთო ჯამში, ისე რომ ყველა საზრუნავია, მე ვფიქრობ, და ყველამ უნდა გაიგოს და შეეგუოს, რომ საქართველო საპარლამენტო რესპუბლიკაა და ამ პირობებში კონსტიტუციით და ჩვენი რეგლამენტით ადგენილი პირობები და წესებით და სტანდარტებით მოუწევს ყველა საქმიანობა, მათ შორის მთავრობაშიც.